У нас есть домашние заготовки, и мы знаем, что мы будем делать. ქვეყნისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხის 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის შესახებ ბიძინა ივანიშვილის ქართული საზოგადოების უმრავლესობისგან განსხვავებული წარმოდგენა აქვს. ამასთან დაკავშირებით ის არა თუ ქართველებს, არამედ თვით ვლადიმერ პუტინსაც კი არაფერს უთმობს. პუტინი და ივანიშვილი ვერთან ხვდებიან, ვინ დაიწყო აგვისტოს ომი. პრეზიდენტი პუტინი აღიარებს, რომ საქართველოში შემოჭრის ფართომასშტაბიანი გეგმა მას ჯერ კიდევ 2006 წელს უკვე მომზადებული ჰქონდა. План был подготовлен генеральным штабом где-то в конце 2006 или в начале 2007 года. Он был мной утвержден, согласован. Более того, в рамках этого плана проводилась и подготовка юго-осетинских ополченцев. ივანიშვილი კი დაჟინებით ამტკიცებს, რომ 2008 წლის აგვისტოში საბრძოლო მოქმედებები საქართველომ დაიწყო. გამომართლებად მიმაჩნია აბსოლუტურად, რომ იქ საჯარისო ნაწილები სატყუპანაში მოვიდა და დაიწყეს საომარი მოქმედებები მანამ, სანამ რუსეთმა გადმოლახა საზღვრები. პუტინის გარდა პრემიერი მედვედევიც აღიარებს, რომ საქართველოში რუსული ჯარის შემოჭრა ერთადერთი გამოსავალი იყო ნატოს გაფართოების შესაჩერებლად. Если бы в 2008 году мы дрогнули, уже другая была бы геополитическая раскладка. И целый ряд стран, которые пытались практически искусственно затащить в Североатлантический альянс, скорее всего, был бы там. ივანიშვილს კი მედვედევის ამ განცხადებისაც არ ჯერა და რუსეთის პროვოცირებას მაინც სააკაშვილს აბრალებს. ვინ იტყუება, პუტინი თუ ივანიშვილი? მოდით თანმიმდევრობით მივყვეთ მოვლენებს. Да мы вообще не собираемся обезьянничать. ჩვენ არ დავიწყებთ მაიმუნობას. ჩვენ სულ სხვა საშინაო დავალება გვაქვს მომზადებული. 2008 წლის ზაფხულში რუსეთის სარგენიზო ჯარებმა ჯერ აფხაზეთის რკინიგზის სოხუმი უჩამჩირის მონაკვეთის აღდგენა დაიწყეს. იმავე პერიოდში ჩვეულებრივ მოვლენად იქცა ქართული საჰაერო სივრცის დარღვევა რუსული სამხედრო ავიაციის მიერ. ხოლო ზუსტად როკის გვირაბის მახლობლად კრემლმა ფართომასშტაბიანი სამხედრო წვრთნები კავკასია 2008 დააანონსა. სამხედრო მანევრებს ცხინვალის რეგიონის ქართული სოფლების საარტილერიო დაბომბვა მოჰყვა. ეს უკვე კალაშნიკოვის უბრალო გასროლას აღარ გავდა. აგვისტოს დასაწყისიდან თბილისის მიერ კონტროლირებადი ტერიტორია თანდათან სასაკლაოს ემსგავსებოდა. 7 აგვისტოს დილიდან კი რუსულმა არმიამ სამხედრო და პოლიტიკური ამოცანების შესასრულებლად საქართველოში შეჭრის ბრძანება მიიღო. როგორც მინისტრმა ლავროვმა მოგვიანებით აღიარა, არმიის პოლიტიკურ ამოცანას საქართველოს ხელისუფლების დამხობა წარმოადგენდა. საამისოდ კრემლს სათანადო საბაბიც უკვე მომზადებული ჰქონდა. პრეზიდენტ სააკაშვილსა და ქართულ არმიას ბრალი ედებოდა ოსი ხალხის გენოციდში. კრემლის პროპაგანდისტული მანქანა დაუღალავად ლაპარაკობდა თითქოს და მძინარე ცხინვალის დაბომბვის შედეგად დაღუპულ 2000 მშვიდობიან მცხოვრებზე. 2008 წელს ოსების გენოციდის საბაბით სააკაშვილის დამხობის გეგმა კრემლს ჩაუვარდა, მაგრამ 4 წლის შემდეგ მან მაინც მოახერხა საქართველოში ხელისუფლების შეცვლა. ალბათ შემთხვევითი არ იყო პუტინის საჯარო დაინტერესება 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებით. Выборы в Грузии когда? აგვისტოს ომის დაწყების სააკაშვილზე გადაბრალებაც სწორედ ამ პერიოდში გახდა ივანიშვილის საარჩევნო კამპანიის ქვაკუთხედი. ქართული ოცნების მიერ შექმნილი კომისია დღემდე იკვლევს ამ საკითხს. ვინ დაიწყო აგვისტოს ომი? ამ საქმის გამოძიებას იუსტიციის სამინისტრო დღემდე აგრძელებს, რითაც უკვე ოფიციალურ დონეზე მომაკვდინებელ დარტყმას აყენებს ქართულ სახელმწიფოს. მანამდე კი მხოლოდ პრეზიდენტი პუტინი რჩება იმ ოფიციალურ პირად, რომელმაც გასაგებად თქვა, საქართველოში ინტერვენციისა და ტერიტორიების ოკუპაციის გეგმა კრემლს 2006 წელს უკვე მზად ჰქონდა და ეს საშინაო დავალება 2008 წელს განახორციელა. რა გიკეთია გულზე, რა გაკეთე? რა არის ეგ რას ნიშნავს? ეს არის მახსოვრობა ჩვენ დაღუპული ჯარისკაცების სიმბოლო. ჩვენ და ყველას ექნება საშუალება იაფი ხელმისაწვდომი და ხანგრძლივი ფულის 10 წელი და 10-დან 20 წლამდე არანაკლები 10 წლისა საშუალება იქნება ფულის
ქართული ოცნების ეს წინა საარჩევნო პროგრამა 2012 წლის თებერვალშია გამოცემული. 70 გვერდიან ბუკლეტში თემატურადაა განაწილებული ის დაპირებები, რომლის შესრულებასაც ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება საკუთარ თავზე იღებდა. ოქტომბრის ბოლოდანვე თქვენ გაგინახებდებათ მარტო გადასახადები. იმიტომ რომ ესაა მიშას ქურდული წილი. წელიწადი მოვანდობეთ ელიტური ჯიშის კარტოფილის წესი რომ გამოგვიყვანა და გაისისთვის იმდენი გვაქვს რომ მთელ საქართველოს ეყოფა და დაურიგებთ უფასოდ. ყველა სასუნოს უნდა ქონდეს სოლარიუმი, ეს მოგწევს საშუალებას რომ მთელი წლის განმავლობაში ეყოლება ტურისტები ასეთ უნიკალურ ქვიშას, რომელიც არის ურიკის პლაჟი. ის რომ ელექტროენერგია დღეს ევროპული საშუალო ფასია და ის რომ სხვა გადასახადების თუ გინებავთ გაზის გადასახადიც ევროპულს უწინააღმდება ლამის, აი ეს არის აბსოლუტური აბსურდი. აი ახლა ბიძინა ივანიშვილი ჩადებს მილიარდს სოფლის მეურნეობის აღორძინებაში. ითო სოფელს საქართველოში ერგება 5 მილიონი. იქნება ნულოვანი კრედიტები, მრავალწლიანი. ეს იქნება უმეტესილად უფასო და სადაც იქნება პროცენტი, იქნება 1, 2 და მაქსიმუმ 3% იქნება გადასახადი. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცო ისეთი დემოკრატია შექმნა საქართველოში. 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებზე ბიძინა ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ამორჩევლის მხარდაჭერა მიიღო და ხელისუფლების სათავეში მოვიდა. მართალია, მას შემდეგ ივანიშვილის გეგმები ცოტა შეეცვალა. მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. მას შემდეგ თითქმის 6 წელი გავიდა. ქართული ოცნება კვლავ ხელისუფლებაშია. თუმცა სადაა ივანიშვილის ზუსტი გათვლებით ახდენილი ოცნებები, ამომრჩეველი დღემდე ვერ ხედავს. დამიკონკრეტეთ ჩემი გამონათქვამი, ან ჩემი პარტიის წევრების გამონათქვამი, ჩვენ დავდივდით და ვერ ვაკეთებთ. ფინანსთა სამინისტროს მონაცემებით, საქართველოს საგარეო ვალი 6 წლის მანძილზე გაიზარდა 6-ზე მეტი მილიარდი ლარით. ხოლო საშინაო ვალი თითქმის 2 მილიარდი ლარით. მარტივად რომ ვთქვათ, ივანიშვილი ყოველწლიურად 1,5 მილიარდ ლარს ადებდა ვალად საქართველოს, რომელიც მომავალში ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა უნდა გადაიხადონ. 2003 წელს, ანუ პრეზიდენტ შევარდნაძის მმართველობის დროს, პენსია იყო 6,5 დოლარი. პრეზიდენტ სააკაშვილის დროს 73 დოლარი, ხოლო ივანიშვილის პენსია 72 დოლარია. ანუ რეალურად ოცნების მმართველობის დროს პენსია კი არ გაზრდილა, არამედ პირიქით შემცირებულა. თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ ქვეყნის ყველაზე ასაკოვანი ფენა პენსიის უდიდეს ნაწილს მედიკამენტებში ხარჯავს, ხოლო ფარმაცევტულ პროდუქციას საქართველოს დოლარში ყიდულობს და აგრეთვე თუ გავიხსენებთ, რომ გაიზარდა კომუნალური და სხვა გადასახადები, ასევე გაძვირდა საკვები პროდუქტები. წარმოვიდგინეთ, როგორ დაუმძიმდა ცხოვრება ჩვენი ქვეყნის ყველაზე დაუცველ ადამიანებს. რიცხვების უტყუარი ლოგიკის მიუხედავად, ბიძინა ივანიშვილი ამტკიცებს, რომ მაკროეკონომიკური გარემოთი საქართველოს ისეთ ქვეყნებსაც კი უსწრებს, როგორიც არის საფრანგეთი, ბელგია, ირლანდია და ევროკავშირის კიდევ ბევრი სხვა ქვეყანა. 2014 წელს საქართველოს ეკონომიკა იყო ყველაზე მზარდი და არა თუ რეგიონში, არამედ მთელს ევროპაში. შესაძლოა ეს ვირტუალური რეალობა სოლოლაკისა და შეკვეთილის სასახლებიდან მართლაც ასე მოჩანდეს, მაგრამ არა იმ ადამიანების თავშესაფრებიდან, რომელთა შემოსავალი დღეში 2 დოლარამდეა. 205 საწარმო დავაფინანსეთ უკვე. 205 საწარმო საოცრება ხდება. სინამდვილეში UNICEF-ის კვლევის თანახმად 2017 წლის ღარიბთა მაჩვენებელმა 21,7%-ს მიაღწია, ხოლო უკიდურესად გაჭირვებულთა რაოდენობამ 5%-ს. ანუ როგორც უკიდურესად გაჭირვებულთა რიცხვი, ასევე სიღარიბის მაჩვენებელი 3 და მეტი პროცენტით გაიზარდა. მიუხედავად ამისა, ივანიშვილი ამბობს, რომ მას ქვეყნის განვითარების გეგმა 2030 წლამდე აქვს მოფიქრებული. თუ ივანიშვილმა ეგრეთ წოდებული გასაოცარი დემოკრატიით მოახერხა ბოლო 2 წელიწადში ღარიბთა რაოდენობა 18-დან 21,7%-მდე, ხოლო უკიდურესად გაჭირვებულთა რაოდენობა 2-დან 5%-მდე გაიზარდა, დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ 2030 წლამდე ღარიბთა რაოდენობას თითქმის გაორმაგებს და 51%-ს გახდის და ყოველ მეოთხე ჩვენთაგანს გააღატაკებს. ეს კი ქართული სახელმწიფოს დასასრული იქნება. 20 წელიწადი სჭირდება იმას, რომ ევროპის მსგავსი ქვეყანა აშენდეს საქართველოში. ხეებსაც მივწვდე და ბუნებასაც მივწვდე ჩემი სიყვარული და ეს უნდა წარმოაჩინო, რომ თითქოს მხოლოდ ხეებია. ეს ხუდადოვის დღეა. სწორედ ამ სახელით მოაღწია ჩვენამდე 1893 წელს
ტყურის მარცხენა სანაპიროს ფერდობზე გაშენებულმა მწვანე მასივმა. ქალაქის მაშინდელი სათათბიროს წევრის ნიკო ხუდადოვის ინიციატივით სახაზინო მიწაზე ტყის გაშენება დაიწყო. ექიმი ნიკო ხუდადოვი მე-19 საუკუნის ბოლოს გარდაიცვალა. თუმცა ტყის გაშენების ამ ორიგინალური იდეის გამო დედაქალაქის ისტორიაში ის დღემდე მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. ხუდადოვის ტყისგან განსხვავებით, ამ პარკის გაშენების ისტორია სულ სხვაა. საქართველოში ერთ-ერთი უძველესი პარკის გაშენების ამბავი უცნობი ქართველი ქალისა და სპარსი დიდებულის უიღბლო სიყვარულს უკავშირდება. 1828 წელს ირანიდან დევნილ მუშტაჰედთა სულიერ ლიდერს ფეთეხ აღა სეიდს თავმჯდომარეებმა ივან პასკევიჩმა ქალაქიდან მოშორებით ტყვის მარცხენა სანაპიროზე 5 ჰექტარი მიწა გამოუყო. 6 თვეში ფეთეხ აღა სეიდი დაქვრივებულა. მარტო დარჩენილი მთელ დღეებს გარდაცვლილი ცოლის საფლავზე ვარდების დარგვაში ატარებდა. გარდა ვარდებისა, მუშტაჰედთა ლიდერმა იქვე სხვადასხვა ჯიშის ხეთს დარგო. იმ დროიდან მოყოლებული სპარსი დიდებულის გაშენებულ პარკს ოდნავი სახეცვლილებით დღემდე მუშტაედის პარკად მოიხსენიებენ. ასევე კერძო ინიციატივითაა გაშენებული ბათუმის ბოტანიკური ბაღი, რომ აღარაფერი ვთქვათ თბილისის ბოტანიკურ ბაღზე, რომელიც უკვე 4 საუკუნის წინ ქართლ-კახეთის მეფის როსტომ ხანის ბრძანებით გაშენდა და უკვე მაშინ ასრულებდა დენდროლოგიური პარკის ფუნქციას. შეკვეთილში შავი ზღვის პირას დენდროლოგიური პარკის გაშენების სურვილი აქვს ბიძინა ივანიშვილსაც. თუმცა ხუდადოვის, მუშტაჰედ და ლიდერისა თუ როსტომ ხანისგან განსხვავებით, მილიარდერმა პარკის გაშენების სულ სხვა მეთოდი აირჩია. მან ხის ნერგების გახარების ნაცვლად პირდაპირ ასლოვანი ხეების გადარგვა გადაწყვიტა. სხვადასხვა ადგილიდან თხრის მათ და თავის აგარაკზე გადააქვს. ისთვისაც არც სახელმწიფო სახსრებს ზოგავს და არც ეკოლოგიას. ასე აღმოჩნდა მაგალითად ახლად შექმნილ პარკში 47 მეტრის სიმაღლის 650 ტონიანი ხე, რომელსაც ადგილი შეუცვალეს და ბუკნარიდან შეკვეთილში გადაიტანეს. ასლოვანი ტიტის გადასაადგილებლად ტყის მასივში სპეციალურად გაიჭრა 500 მეტრის ბეტონის ფილებით მოწყობილი გზა. ამოითხარა 3 მეტრის სიღრმის და 50 მეტრი რადიუსის ორმო, საიდანაც გაიტანეს 23,500 კუბური მეტრი მიწა. ასევე ბეტონის ფილებით მოეწყო სპეციალური გზა ავტომაგისტრალიდან ზღვის სანაპირომდე. მხოლოდ ამის შემდეგ გახდა შესაძლებელი საცხოვრებელი კორპუსის სიმაღლის ხის ტრანსპორტირება. უკვე მესამე წელია გზებზე მოსიარულე თუ ზღვაში მოცურავე ტიტების, მაგნოლიების, ევკალიპტების თუ კიპაროსების გადაადგილება ჩვეულებრივ მოვლენად იქცა. ყველა მიცის, რომ ზღვაში მოცურავე ხეების ბოლო გაჩერება შეკვეთილი ბიძინა ივანიშვილის აგარაკია. მილიარდერი გიგანტური ხეებით გატაცების ჟინს იკმაყოფილებს. საკუთარ აგარაკზე მოწყობილ დენდროლოგიურ პარკში მორიგი ექსპონატი გადააქვს. გიგანტური ხეებით გატაცების გარდა ივანიშვილს ჩამოთვლილი დენდროპარკების ავტორებისგან ისიც განასხვავებს, რომ მათ არც ერთი ხე არ მოუთხრიათ. პირიქით, სხვადასხვა ჯიშის ნერგები ჩამოჰქონდათ მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან და ახალ სიცოცხლეს სცემდნენ საქართველოში. ყველა ეს კერძო ინიციატივა ქვეყნის საზოგადოების საკეთილდღეოდ იყო მიმართული. ივანიშვილის შემთხვევაში კი პირიქითაა. მილიარდერს ეს ხეებიც კი მხოლოდ თავისთვის უნდა. მხოლოდ ის უნდა დატკბეს მათი ხილვით და საზოგადოება ამ შემთხვევაშიც ნაკლებად აღელვებს. განსაკუთრებულად ხეები მიყვარს, განსაკუთრებულად ადამიანები მიყვარს. ყველაფერი თარმინდებლად და სწორედ მაგ დალაგებული. მე მგონი რომ ნორმალური ადამიანი ვარ. და კიდევ ერთი, ადამიანები, ვინც ჩვენთან გააშენა დენდროპარკები, ყველა უცხოელები იყვნენ და არც ერთი არ მოსწრებია საკუთარი ჩარაფიქრის სრულყოფილი სახით განხორციელებას. როგორც ჩანს, ივანიშვილის სურვილი აქვს ამ ხრივაც გამორჩეული იყოს და საკუთარი პარკი დასრულებული სახით სიცოცხლეშივე იხილოს. ეს რაღაც ეტაპზე და გარკვეული დრო გაძრდის კრიმინალს. საზოგადოება მას გაგებით უნდა მოეკიდოს და უნდა გავიჭიროთ. დაყაჩაღებული ბანკები, სუპერმარკეტები და ბენზინგასამართი სადგურები. შეკვეთილი მკვლელობები და გატაცებული ადამიანები. ასეთია ბოლო წლების ყოველდღიურობა.
სწორედ ასეთი კრიმინალური ქრონიკა მიიღო ქვეყანამ 2012 წლის 12 დეკემბრის შემდეგ. ანუ მას შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ საყოველთაო ამნისტიის კანონი მიიღო. ზუსტად ერთ კვირაში პრეზიდენტ სააკაშვილის მიერ დადებული ვეტო ოცნების 91-მა კანონმდებელმა დაძლია და დოკუმენტს პრეზიდენტის ნაცვლად პარლამენტის თავმჯდომარემ მოაწერა ხელი. ამ პარლამენტმა თავი დაამხმახსოვრა ხალხს მხოლოდ ორი რამით. პრეზერვატივებზე უსუსების აკრძალვით და პედოფილების და ჯაშუშების გარეთ გაშვებით. საყოველთაო ამნისტიის კანონი 28 დეკემბრიდან ძალაში შევიდა. ახალი წლის დღეებში ციხის საკნები 8463 პატიმარმა დატოვა. 762-ს სასჯელი გაუნახავდა, ხოლო 7828-ს სასჯელი შეუმცირდა. ქართული ოცნების ეს ჰუმანური აქცია, რომ ქვეყანაში კრიმინოგენული ვითარების გაუარესებას გამოიწვევდა, ამის შესახებ არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტროც საუბრობდა. თუმცა პრემიერმა ივანიშვილმა ყველას მოუწოდა გაგებით მოკიდებოდნენ კრიმინალის ზრდას. რაღაც დროებით ალბათ რაღაც იქნება აფეთქებებით მაქვს ხერხობაში, რომ სადაც მანქანა გატეხეს, სადღაც მინა გატყდა დამატებით და მოსახლეობამ გაგებით მოეკიდოს. რამდენადაც ეს პროცესი არის ჰუმანური და აუცილებელია საზოგადოებისთვის. როდემდე უნდა შეგვეუბოდა ქვეყანა კრიმინალური ვითარების გაუარესებას, პრემიერს მაშინ არ დაუზუსტებია. ივანიშვილის ამ ეპოქალური განცხადებიდან 3 თვეც არ იყო გასული, რომ კრიმინალის ზრდა უკვე ციფრებში აისახა. 2013 წლის იანვარში დანაშაულების რაოდენობამ 20.2%-ით, თებერვალში კი 15.7%-ით, ხოლო მარტში 24.7%-ით მოიმატა. ამის შემდეგ წლის ბოლომდე შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა აღარ გაუსაჯაროებია. მოგვიანებით ხალხის მეოცნებერ რჩეულები მიხვდნენ შეცდომას და ახლა ყველაფერი მედიას დააბრალეს. ინტერესოა. ოჯახში რაღაც მოხდა ძალადობა და იქ რაღაც მოხდა და მეგობარი მოკლა თუ დაჭრა. ამის პრევენცია არის შეუძლებელი. მაგრამ ამის გაშუქება, ასე ვთქვათ, და ამის ტირაჟირება, რომ იმის დასამტკიცება თუ ქვეყანაში კრიმინალი გაიზარდა, იმაში რომ არის დიდი უსამართლობა. ამას მოყვა ბრალდებები ნაციონალური მოძრაობის მიმართ. თითქოს მისი წევრები შპრიცებს განგებყრიდნენ სადარბაზოებში. როდესაც ამგვარმა ნაბიჯმაც არ გაამართლა, შემდეგ თქვეს, რომ დანაშაული ყოველთვის ხდებოდა, ხდება და მოხდება. თუმცა რა რაოდენობით და რა ინტენსივობით ეს აღარ გაშიფრეს. ბოლოს კი საერთოდ გაჩუმდნენ. საყოველთაო ამნისტიით მარტო ჩვეულებრივი მსჯავრდებულები არ გათავისუფლებულა. პენიტენციალური სისტემის დაწესებულებები დატოვეს ასევე განსაკუთრებით საშიშმა მსჯავრდებულებმაც. მათგან 175-ს ოცნების ხელისუფლებამ პოლიტპატიმრის სტატუსი მიენიჭა. პოლიტპატიმართა სტატუსით საკნები დატოვეს ჯაშუშობაში ბრალდებულმა შკრილნიკოვმა და გევორქიანმა, სეპარატისტმა ჩახალიანმა, სერიულმა მკვლელმა მარეკ დუდაევმა, ასევე პროფესიონალმა პუტჩისტმა ოტანაძემ, ნარკომოვაჭრე ირაკლი ქორიძემ. პოლიტიკური მოტივით გათავისუფლდა ცნობილი ტერორისტი ახმედ ჩატაევიც. ციხის დატოვების შემდეგ პირველ 3 წელში განმეორებითი სასჯელი ჩაიდინა 1075-მა ამნისტირებულმა. ბევრ მათგანს ციხეში ხელმეორე დაბრუნება მკვლელობის გამო მოუწია. უკვე მე-6 წელია ქვეყანა გაზრდილ კრიმინალს ეგუება და მდუმარედ გაყურებს იუსტიციის სახლთან აღმართულ ძეგლს, როგორც კრიმინალური რენესანსის სიმბოლოს. იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის, იაფი და უფასო ფულისაც კი თუ გნებავთ, ეს იქნება 10 წლიანი და 20 წლიანი. ივანიშვილი მოსახლეობის გაღარიბებას არა საკუთარ პარტიას, არამედ კომერციულ ბანკებს აბრალებს. ქვეყნის მმართველი, რომელიც პოლიტიკური კარიერის დასაწყისში ამორჩეველს უფასო ფულს და ნულოვან კრედიტებს პირდებოდა, ახლა დარწმუნებულია, რომ ქვეყნის სიღატაკის მთავარი მიზეზი სწორედ ბანკები და საბანკო პროცენტებია. საქართველოს ბანკი და TBC ბანკი სოფლიოში პირველ ადგილზე არიან რენტაბილობის ხრით. მაგრამ ამავდროულად ბანკებმა გადაჭამეს, ორმა ბანკმა გადაჭამა მთელი ქვეყანა, ხალხი ბანკის ვალებიდან ვეღარ ამოდის. ხსენებული ბანკების გარდა მომგებიანია ივანიშვილის პირადი ბანკი ქართულს. ამ ბანკის მოგებამ მარტო ერთ წელიწადში 1700% შეადგინა. ივანიშვილი საკუთარი ბანკის მოგებებზე არ საუბრობს, თუმცა ქართულმაც
წარმატება სწორედ მოსახლეობის გაღატაკების პერიოდში მიაღწია და ის ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლას უკავშირდება. ივანიშვილს საკუთარი ბანკის წარმატების მეტად ორიგინალური მეთოდი აქვს მოფიქრებული. სხვა კომერციული ბანკებისგან განსხვავებით, ქართულს მომხმარებლები არა ის გაღატაკებული ადამიანები არიან, რომელთა ბედითაც არის ივანიშვილი შეწუხებული. არამედ ის მაღალ ანაზღაურებადი სახელმწიფო ჩინოვნიკები, რომელთაც ხელფასს ხალხი უხდის. მე პატარა ტრიუკი გავაკეთე, შესაძლოა მოფიქრებული მქონდა და მეგონა თუ მარტივი გასაგები იყო, მაგრამ ძალიან ბევრი შემეკითხა და როგორც ჩანს ვერ გაი. ქვეყნის გაღარიბებაში მთავარი ეჭვმიტანილ ექს-პრემიერს ქართულ ბანკიდან $200,000 ცეცხლი აქვს აღებული. ექს-მინისტრ სოზარ სუბარს $180,000, ხოლო ყოფილ ვიცე-პრემიერ ქუმსიშვილს $20,000. $3 მილიონი აქვს ყოფილ დეპუტატ გოგი თოფაძეს. ასევე მრავალათასიანი კრედიტები აქვს გამოტანილი ქართული ოცნების მოქმედ და ყოფილ დეპუტატებსაც. ასე კლავს ივანიშვილი ერთი გასტროლით ორ კურდღელს. უფასოდ ყიდულობს ჩინოვნიკების პოლიტიკურ მორჩილებას და ხალხის ფულს. ჩანს ივანიშვილი უფასო ფულში სწორედ ამ სქემას გულისხმობდა, როცა ხალხს წინა საარჩევნოდ გამდიდრებას და კრედიტების გასტუმრებას პირდებოდა. ივანიშვილი საკუთარი ბანკის მოგებისთვის სხვა პოლიტიკურ მეთოდსაც იყენებს. მაგალითად არჩევნებს. 2016 წლის საპარლამენტო არჩევნების წინ ივანიშვილმა საკუთარ პარტიას $1 მილიონი ასესხა. პარტიამ კი საბაკო უზრუნველსაყოფად საარჩევნო კანონის ის მუხლი მიუთითა, რომელიც ბარიერ გადალახული პარტიებისთვის სოლიდურ დაფინანსებას ითვალისწინებდა. მართალია ქართული ოცნება პარლამენტში ქართულ ბანკის მილიონიანი დავალიანებით შევიდა, მაგრამ მიიღო სახელმწიფო დაფინანსება. ივანიშვილის პარტიამ არათუ ბარიერი გადალახა, არამედ საკონსტიტუციო უმრავლესობაც აიღო. სახელმწიფოსგან მიღებული მილიონიანი დაფინანსებით კი საკუთარი პარტიის ვალი დაფარა. საარჩევნო ხმებში გადახდილი ფული ივანიშვილისთვის ამჯერადაც უფასო აღმოჩნდა. ადამიანებს, ვინც ქართული ოცნების სასარგებლოდ ხმები გაყიდეს, თანხა არა ივანიშვილმა, არამედ ბიუჯეტმა გადაუხადა. აი უფასო ფულის შოვნის კიდევ ერთი მეთოდი ივანიშვილისგან. უკვე მე-6 წელია გრძელდება სახელმწიფო ფულის გადადინება ივანიშვილის ჯიბეში. ამ ფონზე გადაჭამა თუ არა მხოლოდ ორმა ბანკმა ქვეყანა საკმაოდ დიდ ეჭვს აჩენს. ამ ეჭვს ისიც აძლიერებს, რომ საბანკო რეკეტი ივანიშვილს არასდროს გაუპროტესტებია. პირიქით, გაღატაკებულებს პირადი ბანკირების აყვანასაც ურჩევდა. ამასობაში კი ქვეყანაში სიღარიბე იმდენად გაიზარდა, რომ ამ მაჩვენებლით მხოლოდ ტაჯიკეთსა და ყირგიზეთს ჩამორჩებით. ფული კი, რომელიც ადამიანების და ქვეყნის კეთილდღეობას უნდა მოხმარდეს, ივანიშვილს და მისი ჩინოვნიკების პოლიტიკურ მორჩილებას ხმარდება. კორუფციას ყველგან დახათ. სახელმწიფო არ არსებობს, სადაც სახელმწიფო ხელს კორუფცია არ ჩაუდენია. მე მიყვარს ჩვენი ისტორია, მე ძალიან მიყვარს ჩვენი კულტურა და ძალიან ვცდილობ, რომ როგორმე დავეხმარ. 500-ზე მეტი ძეგლი აღვადგინეთ, არავინ არ იცის, ამაზე არავინ არ საუბრობს. ბიძინა ივანიშვილი ბოხუმის არქეოლოგიურ ინსტიტუტს სოფლიო აფერაში ადანაშაულებს. ივანიშვილისა და ქართული ოცნების მტკიცებით საყდრისთან დაკავშირებულ ისტორიას რეალობასთან კავშირი არ აქვს და ის მხოლოდ გრანტების მისაღებად გამოგონილი მითოლოგიაა. ივანიშვილი დღემდე დარწმუნებულია, რომ 2006 წელს ქართულ-გერმანული არქეოლოგიური ექსპედიციის დასკვნა 5500 წლის წინ საყდრისის მაღაროებში ოქროს მოპოვებაზე არის ჩვეულებრივი ტყუილი, რასაც სააკაშვილი იყენებდა სოფლიოს მოსატყუებლად. ივანიშვილი საყდრისით 2012 წლის შემდეგ დაინტერესდა, როცა დაბა კაზრეთში ოქროს მომპოვებელმა კომპანიამ RMG Gold-მა საყდრისის დანგრევა გადაწყვიტა. დანგრევამდე კი ივანიშვილის მთავრობას საყდრისის ბორცვზე არსებული მაღაროსთვის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მოხსნა მოსთხოვა. საყდრის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი 2006 წელს მიენიჭა. ქართულ-გერმანულმა არქეოლოგიურმა ექსპედიციამ სენსაციური აღმოჩენის შემდეგ დაადგინა, რომ მაღაროში ნაპოვნი ნახშირის არტეფაქტები სულ მცირე 5000 წლის იყო. ბოხუმისა და ციურიხის იონურ ლაბორატორიებში დამტკიცდა, რომ საყდრისში ნაპოვნი სინჯების ასაკი მართლაც უძველესი იყო და საყდრისის მაღარო სოფლიოს კულტურის საგანძურს წარმოადგენდა. ამ დასკვნების შემდეგ საყდრისის ბორცვი სოფლიოს არქეოლოგებისთვის ყველაზე საინტერესო ობიექტად იქცა. სოფლიოს პრესტიჟულ სამეცნიერო კონფერენციებზე ზედიზედ კეთდებოდა მოხსენებები საყდრისის აღმოჩენაზე და საქართველოს ადგილზე სოფლიო ცივილიზაციაში. საყდრისის უნიკალურობიდან გამომდინარე, Volkswagen-ის ფონდმა საყდრისის შემდგომი კვლევებისთვის €800,000 გამოყო. სოფლიოს სამყარო სატელევიზიო არხებმა
დოკუმენტური ფილმებიც კი მიუძღვნეს ამ უნიკალურ აღმოჩენას. სწორედ ასეთი უნიკალური ძეგლის დანგრევაზე სთხოვდა თანხმობას RMG Gold ივანიშვილს და მის მთავრობას. ეს არ იყო მხოლოდ კულტურული მემკვიდრეობის საკითხი. გერმანიაში კარგა ხანი არსებობს მუზეუმებად გადაკეთებული ისტორიული მაღაროები, რომლებიც მილიონობით ტურისტს იზიდავენ და მომგებიან კომერციულ პროექტებს წარმოადგენენ. ნაცმოძრაობის წარმომადგენლები ფსევდო კულტურის დამცველების მეშვეობით 3000 ოჯახს ებრძვიან. ეს არის ყოველდღე დაუშვებელი და მე გაძლევთ პირობას. სიტყვას გაძლევთ, რომ თქვენ და თქვენს კომპანიას ვერავინ ვერ გააჩერებთ. საღდრისისთვის ამგვარი პერსპექტივა სრულიად რეალური იყო, მაგრამ თითქმის 6 თვიანი ფიქრისა და არქეოლოგებთან დავის შემდეგ ივანიშვილმა სხვაგვარად გადაწყვიტა. ჯერ ევროპული ლაბორატორიების დასკვნები არასაკმარისად მიიჩნია, ხოლო შემდეგ კულტურის მინისტრს საღდრისის როგორც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის შესასწავლად სპეციალური კომისიის შექმნა დაავალა. კომისიის 11 კაციან ჯგუფს სულ რაღაც 2 დღე დასჭირდა იმის დასადგენად, რომ საღდრის შესწავლით ჰქონდა მინიჭებული ისტორიული ძეგლის სტატუსი. ივანიშვილის მთავრობას გაუჭირდა რეალისტურად შეეფასებინა კომპეტენციური სხვაობა ევროპულ ლაბორატორიების დასკვნებსა და კულტურის სამინისტროს კომისიის შორის. სამაგიეროდ ეს სხვაობა საზოგადოებამ დაინახა და პირველად აჩვენებში გამოძიების შემდეგ საპროტესტო აქციები დაუპირისპირდა ივანიშვილის გეგმებს. საზოგადოებისა და ივანიშვილის 2 წლიანი დაპირისპირება საღდრისის აფეთქებით დასრულდა. დღემდე საღდრისის ბორცვზე არქეოლოგების ნაცვლად ტრაქტორები მუშაობენ. უნიკალური მაღარო კი საბოლოოდ გამქრალია საქართველოს ისტორიიდან. თქვენ ახსენეთ საღდრისის ძეგლი განადგურებულია. აფეთქებული. რა არის აფეთქებული? საღდრისის მაღარო აფეთქებული, რაც უნდა აფეთქებულიყო. პროექტებს მოვიყვანთ ესე ვთქვათ ეკონომიკის შუაზე და ნორმალურ პროექტებს გავაგრძელებთ და განვახორციელებთ. თბილისის შემოვლითი რკინიგზა ერთ-ერთი პირველი პროექტი იყო, რომელიც ბიძინა ივანიშვილის შავსიაში მოხდა. ქართული ოცნების ჯერ კიდევ ხელისუფლებაში მოსვლამდე სადავო გახდა პროექტი, რომელზეც უკვე 213 მილიონ დოლარზე მეტი იყო დახარჯული, რაც მთლიანი სამუშაოების 65% შეადგენდა. ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ პრემიერ ივანიშვილის ერთი სატელევიზიო კომენტარი სრულიად საკმარისი აღმოჩნდა, რომ მთავრობას შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა შეაჩერებინა და სატრანსპორტო ნაგებობა ერთ-ერთ ყველაზე ძვირ დეკორაციად ექცია. შემოვლითი რკინიგზას რომელსაც აკეთებდნენ 25% დამცირებდა რეალურად გამტარებულებას ჩვენი რკინიგზის და ესეც აბსოლუტურად გაუთვლელი და ბავშვების დონეზე იყო გააზრებული. მშენებლობა 2013 წელს უნდა დამთავრებულიყო და ნავთობი და სხვა ქიმიური ნივთიერებებით დატვირთულ ეშელონებს თბილისის ცენტრიდან ბევრად მოშორებით გარეუბანში უნდა ემოწავა. ახალი ხაზი გაევლიდა ავჭალისა და გლდანის ტერიტორიებს. თბილისის ზღვის ჩრდილოეთით მდებარე მაღლობს და შეუერთდებოდა სადგურ ლილოს. რაც შეეხება სამგზავრო მატარებლებს, ახლა დაშენებული სადგური დიდუბე მოემსახურებოდა დასავლეთით მიმავალ მგზავრებს, ხოლო აღმოსავლეთით მიმავალ მგზავრებს სადგური ნავთლუღი. ამ სადგურებს შორის გამოთავისუფლებული 75 ჰექტარი მიწის ფართობზე კი 21 საუკუნის თბილისის მშენებლობა იგეგმებოდა, რაც დედაქალაქს მთლიანად გაათავისუფლებდა საცობების ტყვეობისგან. უკვე მე-6 წელია შემოვლითი რკინიგზის მშენებლობა ჩიხშია. დღემდე მთავარი მეოცნებე კვლავ იმ აზრზეა, რომ შემოვლითი რკინიგზა სააკაშვილის სხვა უაზრო პროექტებთან ერთად უსარგებლოა ქვეყნისთვის და მისი დასრულება არ ღირს. სხვა ბევრი უაზრო პროექტებთან ერთად ეს პროექტიც აბსოლუტურად არასასარგებლოა ქვეყნისათვის. 6 წლის წინ, როცა შემოვლითი რკინიგზამ ასეთი შეფასება დაემსახურა ივანიშვილისგან, ჟურნალისტებს არ ჩაუზუსტებიათ, თუ რომელ პროექტებს გულისხმობდა სხვა უაზრო პროექტებში ახალი პრემიერი. მიუხედავად ამისა, ზოგიერთი მათგანის გამოცნობა ნამდვილად არ არის რთული. მაგალითად, რიყეზე მუსიკალური თეატრისა და საგამოფენო ცენტრის პროექტი. დოქებად ცნობილმა შენობებმა შემოვლითი რკინიგზის ბედი გაიზიარეს. ივანიშვილმა ეს პროექტიც შეაჩერა და უკვე დახარჯული 98 მილიონი ლარი იქვე მიმავალ მტკვარს გაატანა. მართალია ხელისუფლებაში მოსვლამდე ამ მომრჩეველს ორივე დოქის დანგრევის პირობას აძლევდა, თუმცა მას შემდეგ, რაც რიყის დოქები მსოფლიოს 10 საუკეთესო ნაგებობაში მოხვდა, ივანიშვილმა დოქების დანგრევა რატომღაც გადაიფიქრა. დასანგრევ ნაგებობათა სიაში იყო შესული საფეხმავლო ხიდიც მტკვარზე. ქართული არქიტექტორების რჩევით წაქეზებული ივანიშვილი უმტკიცებდა თბილისელებს, რომ ვიღაც იტალიელი არქიტექტორის დაგეგმარებული შუშის ხიდი უვარგისი იყო. ამახინჯებდა ქალაქს და დასანგრევი იყო.
მე საკუთარი ხარჯებით ვფიქრობ, რომ ეს სიმახინჯე, ეს არის აბსოლუტური სიმახინჯე, თუ რომ არქიტექტურაში არსებობდეს 100 კანონი 100-ს არ ყოფს, არც ერთ კანონს არ ექვემდებარება. საბედნიეროდ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ივანიშვილმა დაპირება ვერ შეასრულა. შესაძლოა ამის მიზეზი ის იყო, რომ მშვიდობის ხიდი 2013 წელს სოფლიოს საუკეთესო ნაგებობათა ათეულში დაასახელეს. სააკაშვილის ეგრეთ წოდებულ უაზრო და უსარგებლო პროექტების ჩამონათვალში შევიდა ასევე ვერის ხეობის ავტომაგისტრალიც. ამ ეგრეთ წოდებულ უაზრო პროექტს 13 ივნისის წყალდიდობის შემდეგ ივანიშვილმა კიდევ ერთი კვალიფიკაცია მიანიჭა დანაშაულებრივი. იმ დღეებში ოცნების ხელისუფლება თავგამოდებით ცდილობდა წყალდიდობის შედეგები ისევ სააკაშვილისთვის გადაებრალებინა. ამ მიზნით ახალი გზის გაუქმებაზეც კი წამოიწყეს საუბარი. თუმცა მას შემდეგ რაც ყველასთვის აშკარა გახდა, რომ ასეთი გადაწყვეტილება ნახევარი თბილისის სატრანსპორტო კოლაპსს გამოიწვევდა, ოცნების ხელისუფლება იძულებული გახდა ახალი გზა არათუ გაეუქმებინა, არამედ სასწრაფოდ აღედგინა. დროთა განმავლობაში ოცნების ხელისუფლება იძულებული გახდა თბილისის შემოვლითი რიგის მიმართაც შეეცვალა პოზიცია. გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ გაგრძელდეს კონტრაქტორთან პროექტი 2016 წლამდე და გადამუშავდეს პროექტი იმ სახით, რომელიც სახითაც მისი ეკონომიკური მაჩვენებლები იქნება გაცილებით უფრო მიმღებიანი. არც ეს პროექტი აღმოჩნდა მთლად უაზრო, როგორც ეს ივანიშვილს 6 წლის წინ ეგონა. ოცნების მთავრობას შემოვლითი რკინიგზაზე სამუშაოები წელს უნდა განეახლებინა და ამით როგორმე უნდა აენაზღაურებინა 5 წლიანი ჩამორჩენა. გაფლანგული დროის მიუხედავად, ივანიშვილის მთავრობისთვის დღემდე სადაოდ რჩება, რა ჯობია ნავთობით დატვირთულმა შემადგენლობებმა ქალაქის ცენტრში იაროს თუ ქალაქიდან მოშორებით. თითქოს შემოვლითი რკინიგზის გვირაბის ბოლოს სინათლე გამოჩნდა, მაგრამ როგორც ჩანს, ეს სინათლე არც ბიძინა ივანიშვილს სჭირდება და არც ქართულ ოცნებას. როდესაც მე პოლიტიკაში შემოსვლა გადავწყვიტე, სააკაშვილმა გაიტაცა ეს იდეა და სასწრაფოდ გააკეთა ტექნოლოგიური უნივერსიტეტი. ამ შტამბერტავ შენობაში ქართულ-ამერიკული ტექნოლოგიური უნივერსიტეტის გახსნა იგეგმებოდა. უნივერსიტეტი სტუდენტთა პირველ ნაკადს უკვე 2013 წლიდან დაელოდებოდა. უნივერსიტეტი 1000 წლების გამოწვევის პროექტის ფრაგლებში იხსნებოდა და კორპორაციის ახალ პროექტს წარმოადგენდა. 2011 წელს საქართველოს ხელისუფლებამ შენობის ასაშენებლად 40 მილიონი ლარი გამოყო. 2012 წლის ზაფხულში მშენებლობა დამთავრდა. საპარლამენტო არჩევნების წინ კი ბათუმში ჩასულმა პრეზიდენტმა სააკაშვილმა საზეიმოდ აუწყა ბათუმელებს მშენებლობის დასრულება და ქვეყანას ახალი საერთაშორისო მასშტაბის უნივერსიტეტის დაარსება მიულოცა. ბათუმში ლექციების საკითხვა ჩანიშნეს მასაჩუსეტსის, სტენფორდის, პრისტონის თუ იელის უნივერსიტეტების ლექტორებმა. ტურისტული რუკის პარალელურად ბათუმი საერთაშორისო საუნივერსიტეტო რუკაზეც მოინიშნა. ხარისხიანი განათლების მიღების იმედი გაუჩნდა იმ ხელმოკლე ახალგაზრდებსაც, ვის ოჯახებსაც სწავლის საფასურის გადახდა არ შეეძლოთ. ივანიშვილმა ბათუმი საუნივერსიტეტო ქალაქად დაიწუნა და ახალ საუნივერსიტეტო ქალაქად თბილისი გამოაცხადა. ყველაფერი კი უნივერსიტეტისთვის აშენებული 37 სართულიანი შენობის კრიტიკით დაიწყო. პრემიერმა ივანიშვილმა პრეზიდენტი სააკაშვილი საუნივერსიტეტო იდეის მოპარვაში დაადანაშაულა. მილიარდერმა სატელევიზიო ინტერვიუში თბილისის იპოდრომის შეძენის ისტორია გაიხსენა და ამ ტერიტორიაზე საკუთარი ხარჯებით საუნივერსიტეტო ქალაქის გაშენების საჯარო პირობა დადო. ამ ინტერვიუს შემდეგ ბათუმის საბოლოოდ ამოიშალა საუნივერსიტეტო ქალაქების სიიდან. ერთადერთი ოპერატიულობა, რაც ქართული ოცნების ხელისუფლებამ გამოიჩინა, ეს ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შენობის სასწრაფო წესით გაყიდვა აღმოჩნდა. შენობა მიზერულ ფასში გაყიდა და ქვეყნის განათლებაზე ზრუნვაც ამ ელექტრონული ტენდერით დაასრულა. ქართული ოცნების ხელისუფლებას განათლება და ტექნოლოგიური უნივერსიტეტი 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების წინ გაახსენდა. დასავლეთ საქართველოში ხელისუფლების დაბალი რეიტინგის გამო ქუთაისი განათლების ახალ ცენტრად და საუნივერსიტეტო ქალაქად გამოაცხადა. უნივერსიტეტის მთავარი პროფილი ტექნოლოგიური და ტექნიკური მეცნიერებები იქნება. არჩევნების მოგების შემდეგ ქუთაისში ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობისა და ქუთაისის როგორც რეგიონული საგანმანათლებლო ცენტრის განვითარების შესახებ ყოველგვარი საუბარი, რა თქმა უნდა, შეწყდა. მთავრობამ ივანიშვილის დაანონსებულ ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს არაკომერციული იურიდიული პირის სტატუსი მიანიჭა და არარსებული უნივერსიტეტი ქაღალდზე დააფუძნა.
განათლების სამინისტრომ კი ქაღალდზე არსებულ უნივერსიტეტს ბიუჯეტიდან 1.118.000 ლარი გამოუყო სამკაციანი რექტორატის შესანახად. საუნივერსიტეტო კამპუსების ადგილას ჯერჯერობით მხოლოდ ჭაობებია და იქიდან ბაყაყების ყიყინი ისმის. როგორც ჩანს, განათლების სამინისტრომ ამ ბაყაყებს დაუნიშნა რექტორი და დაუმტკიცა აკადემიური პროგრამა. ლაზიკას რაც შეეხება, ეს ყველაზე დიდი ანეკდოტია ის, რასაც სააკაშვილი ყვება და ყველაზე სასაცილოდ გახადა ეს ჩვენი ისტორიული სახელი. ზუსტად 7 წლის წინ ზუგდიდში ახალი ინფრასტრუქტურული, ტურისტული და სპორტული პროექტების წარდგენისას მიხეილ სააკაშვილმა საპორტო ქალაქ ლაზიკის მშენებლობაც დააანონსა. ღრმაწყლიანი სანაპირო კანიონის გამო ლაზიკის პორტი ერთადერთი იქნებოდა სტამბოლის პორტის შემდეგ, რომელიც პანამაქსის ტიპის ტანკერებს მოემსახურებოდა. უკვე სექტემბერში პრეზიდენტმა ქალაქ ლაზიკის ადმინისტრაციული ცენტრი გახსნა. გარდა ადმინისტრაციული შენობის გახსნისა, პარლამენტო ლაზიკის მშენებლობასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო ცვლილებებიც მიიღო, რითაც ქალაქს და პორტს განსაკუთრებული სტატუსი დაუკანონდა. წინასწარი გათვლით 85 ჰექტარზე გაშენებული საზღვაო პორტი 3 წელიწადში უნდა დასრულებულიყო და პირველი სატვირთო გემიც ლაზიკის პორტს 2015 წელს უნდა მიეღო. შედარებით გრძელვადიანი იყო ქალაქ ლაზიკის მშენებლობის გეგმა და ის მთლიანად პორტის განვითარებასთან იყო მიბმული. იმ დროს, როცა პრეზიდენტი სააკაშვილი და მთავრობა ლაზიკის პორტისა და ქალაქის მშენებლობის სატენდერო პირობებს აზუსტებდნენ, ბიძინა ივანიშვილი წინასაარჩევნო მარათონში იყო ჩაბმული და ლაზიკის პროექტის აბსურდულობას ამორჩეველს უთკიცებდა. რა ვის უნდა ეს ქალაქი ჯერ ით უნდა აშენდეს? მე რატო უნდა აშენდეს ამ ჭაობზე? ივანიშვილის მტკიცებით, ლაზიკის პროექტი პრეზიდენტ სააკაშვილის მორიგი საარჩევნო ტრიუკი იყო და რეალობასთან საერთო არაფერი ჰქონდა. ლაზიკის პროექტს ივანიშვილის საპარლამენტო არჩევნებში გამოჯების შემდეგაც მიუბრუნდა. ამ პროექტის გაგრძელებას, რომ ქართული ოცნება აღარ აპირებდა, ივანიშვილმა ჟურნალისტებს პირველ საბოლოო პრესკონფერენციაზე უთხრა. საუკუნის მშენებლობის პერსპექტივასაც ამ პრესკონფერენციაზე დაესვა წერტილი. ლაზიკის დევნის ორწლიანი კამპანია ივანიშვილმა საკმაოდ უცნაურად დაასრულა. ქართულმა ოცნებამ ლაზიკის პროექტის კრიტიკა ჯერ შეარბილა, ხოლო 2014 წლის აგვისტოში აგრესიული რიტორიკა პროექტის სახელწოდებასთან ერთად მთლიანად შეცვალა. ლაზიკა ანაკლიით ჩაანაცვლა და პორტის პროექტზე ოფიციალური კონკურსი გამოაცხადა. არა ლაზიკა, არამედ იქ არის ანაკლიის პორტი, რომელსაც ექსპერტების მოსაზრებით აქვს ძალიან დიდი პოტენციალი. გავაკეთოთ და თუ გინდა ლაზიკას უნდა არქონენ და არქონ ნიუ-ჭორვილა, ესეც არ მაქვს პრობლემა. სახელშეცვლილი პროექტით ივანიშვილის დაინტერესება მეტისმეტად დაგვიანებული აღმოჩნდა. პორტისა და ქალაქის მშენებლობის შეჩერება საქართველოს საკმაოდ ძვირი დაუჯდა. ავღანეთიდან წამოსულმა სამხედრო ტვირთებმა, რომელსაც საქართველოზე უნდა გაევლო, ჩვენ ქვეყანას გვერდი ეუარა. საქართველომ ფაქტობრივად უარი თქვა ეკონომიკის გაორმაგებაზე და ზედმეტ შემოსავლებზე. პოტენციური სამუშაო ადგილები დაკარგა სამეგრელოს, გურიასა და იმერეთში ცხოვრებმა 10,000-ობით ადამიანმა. ლაზიკის პროექტის შეჩერებით ივანიშვილმა მართალია პირადი ბოღმა დაეკმაყოფილა, მაგრამ დიდი ზიანი მიაყენა ქვეყანას. ლაზიკის სახელშეცვლილმა პროექტმა ივანიშვილის მთავრობის უკვე მეორე პრემიერი შეიწირა. ახალი პრემიერი პორტის მშენებლობის ადგილას ჯერ არ ჩასულა. მას არც კაფსულა ჩაუდია და არც ჩირაღდანი აუნთია. ვინ იქნება პორტის მორიგი მსხვერპლი ჯერ უცნობია. თუმცა სანამ ამ კითხვას პასუხი გაეცემა, ლაზიკა ანაკლიის შემაერთებელ ბულვარზე ეულად დარჩენილი პალმები უკვე მე-6 წელია მდუმარედ გახურებენ ზღვასა და ჰორიზონტზე ჩამოვალ მზეს. უკვე მე-6 წელია ივანიშვილი და ქართული ოცნება ხელისუფლებაშია. მაგრამ მათ მიერ გაკეთებული საქმეებიდან რეალურად მხოლოდ კრიმინალებისთვის დადგმული ძეგლი, რუსოსებიანი პრეზერვატივების კანონი და შეჩერებული პროექტები თუ მოგაგონდებათ. ქვეყანაში დრო გაჩერებულია და საათი ისევ 2012 წლის 1 ოქტომბერს უჩვენებს. ივანიშვილმა თავისი მმართველობა საარჩევნო პერიოდში დახარჯული ფულის დაბრუნებით დაიწყო და დღესაც იმავეს აგზელებს. ქვეყანა კი დააპაუზა და რი დასრულდება ეს არავინ იცის. საქართველოში არ შეჩერებულა არც ერთი ინფრასტრუქტურული პროექტი, გონივრული სახელმწიფოური პროექტი, რომელიც მიზანს ახავს პირველ რიგში ადამიანების ცხოვრების გაადვილებას და რა აღშენებლობის ყალბის სროთის შექმნას.
ქართულ ოცნებას ქვეყნის განვითარებისთვის საკმარის და აუცილებელ პირობად ჯერჯერობით მხოლოდ ივანიშვილის კერძო პროექტების განხორციელება მიაჩნია. მაგალითად, ხეების მოთხრა და შეკვეთილში გადატანა, პანორამა თბილისის მშენებლობა, ბიტკოინების გამომუშავება და მიწის ნაკვეთების ერთხლად გაჩუქება. ამავე დროს ქართულ ოცნებაში დღესაც მტკიცეს ჯერათ, რომ ყველა ის სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც წინა ხელისუფლების დროს დაიგეგმა ან განხორციელდა, სრულიად უსარგებლო, ან უფრო მეტიც, ზიანის მომტანი იყო. ოცნების ხელისუფლების მტკიცებით, ახლა დაშენებული სიღნაღი, ბათუმი, მესტია, ქუთაისისა თუ თელავის ცენტრები, ავტობანები, ქვეყნის სწრაფი განვითარების ყალბსურათს ქმნიდა. ოღონდ რას ნიშნავს ამ შემთხვევაში ყალბი და ნამდვილი? ამ საიდუმლოს მეოცნებები დღემდე არ ამხელენ. არავის გაუშიფრავს მაგალითად, ბათუმში აშენებული ჰილტონის, შერატონის, ედისონისა თუ ჰაიატის სიყალბე. ქართული ოცნება დღეს დუმს წარსულში მის მიერ სამშენებლო მითებად წოდებულ ისეთ პროექტებზე, როგორიცაა რესტავრირებული რაბათი, თეთნულდის და გოდერძის სამთო კურორტები, საირმისა თუ წყალტუბოს დასასვენებელი კომპლექსები. სააკაშვილი ერთ გზას ხსნიდა ორი ხედით. ჯერ დააღემ ნაკეთ მხარეს გადაიღებდნენ, შემდეგ მეორე მხარეს. ეს ხო რეალურად ხალხს ატყუებდნენ, რომ ისინი ხსნიდნენ კილომეტრებს. სააკაშვილის სამშენებლო მითოლოგიის ჩამოშლას და ალბომშევლისთვის ყალბი წარმოდგენების გაფანტვას ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლისთანავე შეუდგა. ილუზიების ნგრევა სწორედ იმ ქალაქიდან დაიწყო, საიდანაც წლების წინ ქვეყნის შენება. ბათუმში შეჩერდა ტრამპ ტაუერის პროექტი, რომლის დაწყება სააკაშვილის დროს თვითონ ამერიკის დღევანდელმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დააანონსა. ივანიშვილმა უარი თქვა ბათუმის საზღვაო აკვატორიის გაფართოებაზე, რომელსაც მსოფლიოს ერთ-ერთი ცნობილი კომპანია როიალ კარიბიანი გეგმავდა. არ მოინდომა არც იახტ-კლუბის მშენებლობა. მეტად უცნაური მიზეზით დაიბლოკა ბათუმის ბულვარისა და ბათუმი-გონიოს დამაკავშირებელი საფეხმავლო ხიდის მშენებლობაც. ქართული ოცნების დასკვნით, ჭაობზე გამავალი ხიდი იქ მობინადრე ამერიკულ ყარყატს საფრთხეს შეუქმნიდა. პროექტიც გაურკვეველი ვადით შეაჩერეს. არადა 25 კილომეტრიანი ბულვარი ყველაზე დიდ ტურისტულ ზოლს ქმნიდა შავი ზღვის სანაპიროზე. შეჩერდა ბათუმის სარფის დამაკავშირებელი ხიდის აგება მდინარე ჭოროხზე და ბათუმი ადიგენის საგზაო მაგისტრალის მშენებლობაც. მშენებლობები არათუ შეჩერდა, არამედ საერთოდ არ დაწყებულა სამეგრელოში. გაჩერებულია ინფრასტრუქტურული პროექტები კახეთში. დღემდე თაროზეა შემოდებული გომბორის 8 კილომეტრიანი გვირაბის პროექტი, რომელიც 30 წუთში დააკავშირებდა თელავს თბილისთან. დაიხურა თელავის რეაბილიტაციის პროექტიც. 2012 წლის შემდეგ აქ საერთოდ ჩაკვდა სამშენებლო პროცესი. ანალოგიური ვითარებაა გურიაში. უკვე მე-6 წელია გრძელდება საუბარი ბათუმის აეროპორტის გურიაში გადმოტანაზე, თუმცა უშედეგოდ. შეჩერდა ასევე ცნობილი ბრენდის ზარას სამკერვალო ფაბრიკის მშენებლობა ოზურგეთში. აღარავის ახსოვს კობი ქვეეთის 9 კილომეტრიანი გვირაბის გაყვანა, რომელიც სასიცოცხლო მნიშვნელობისაა მთიანეთისთვის და სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისთვის. უკვე დიდი ხანია შეჩერებული პროექტები ქართული ოცნების უმთავრესი სავიზიტო ბარათია. როგორც ჩანს, ეს ივანიშვილის სტილია, რომელიც თავისი კერძო პროექტების შეჩერებით დაიწყო და შემდეგ მთელ ქვეყანაზე გავრცელა. სიმბოლურ ფასად ყიდულობს მიწასა თუ შენობა ნაგებობებს ქალაქის საუკეთესო ადგილებში. საინვესტიციო ვალდებულებებისგან თავისუფლდება და შემდეგ ეს ტერიტორიები მიგდებულია. არაფერი შენდება. დღეს მთელი ქვეყანა ლაგუნა ვერეს, ყოფილი სამკერვალო ფაბრიკისა თუ იპოდრომის მსგავსად უმოქმედო მდგომარეობაშია. შეიძლება მართლაც ევროპაც გავაოცო ისეთი დემოკრატია შექმნა საქართველოში. ვაჟახშავდა დამოყოლებული ჩვენ მოცნებობდით ევროპასთან გაერთიანებას. როცა შენს თვალწინ იჭრება ასლოვანი ხეები, რომლებსაც სტიქი ამაც ვერაფერი დააკლო, იჭრება რომ მე ერთმა კაცმა შეთითხნილი კედლების ფონი დეკორაციად გამოიყენოს, არ შეიძლება არ მოგინდეს ამ კაცის შეჩერება. გამომართლებლად მიმაჩნია აბსოლუტურად, რომ იქ საჯარის ნაწილები სატყოპანაში მოვიდა და დაიწყეს საომარი მოქმედებები მანამ, სანამ რუსეთმა გადმოლახა საზღვრები, გაურკვეველი ბანდფორმირებები ისვიდნენ, არავით არის სასაული არ მოხდარა, ერთ-ერთი ნავტორცნის შევარდა ერთ-ერთ სახლში მახსოვს და იქ რაღაც კედელი დააზიანა, არც ერთი ადამიანი არ გადაცვლილა. ჩვენ ძალიან სწრაფად გავანახებთ ყველაზე ცოტა გაზის ფასს. ასევია ელექტროენერგია. იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის. იაფი და უფასო ფულისაც კი თუ გნებავთ, ეს იქნება 10 წლიანი და 20 წლიანი
ესეთი დონის გადასახადები, რაც საქართველოში არსებობს, ხვალიდანვე შეიძლება ამის განახევრება. თუ გინებავთ, ელექტროენერგია საქართველოს აქვს ძალიან იაფი, ჩვენ ძალიან ბევრი ჰიდროელექტროსადგური გვაქვს და იქიდან იაფათი წარმოება ელექტროენერგია. გაზ ჩვენ ძალიან დიდი რაოდენობის გაზი გვეკუთვნის უფასოდ, რამდენადაც ეს ტრუბა გადის ჩვენს ტერიტორიაზე. რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, ჩვენ დავადგენთ საარსებო მინიმუმის ახალ ზღვარს. ცხადი ეს ზღვარი აღარ იქნება დამამცირებელი. პენსია არ იქნება იმაზე ნაკლები, ვიდრე საარსებო მინიმუმია. ქუთაისში დავაფუძნებთ საუნივერსიტეტო ქალაქს. ზუგდიდის ეკონომიკაში ჩავდებთ უახლოეს მომავალში 100 მილიონ ლარს. უახლოეს მომავალში. რუსთავის შესაძლოა გახდეს პროფესიული განათლების ცენტრი. ყველა სასურველს უნდა ჰქონდეს სოლარიუმი, ეს მოგცემს საშუალებას, რომ მთელი წლის განმავლობაში ეყოლება ტურისტები ასეთ უნიკალურ ქვიშას, რომელიც არის ურიკის პლაჟიც. რამდენიმე წლის განმავლობაში, არა ნაკლებ 3 წლის განმავლობაში მეკპიდებით, თქვენ გეკნებათ უფასოდ დახნა, მოთესვა, მოვლა, მოყვანა, მიღება და შეიძლება მისის ბაზრამდე მიტანაც მომსახურებაში. წელიწადი მოვანდობეთ ელიტური ჯიშის კარტოფილის წესი რომ გამოგვიყვანა და გაისისთვის იმდენი გვაქვს, რომ მთელ საქართველოს ეყოფა და დაურიგებთ უფასოდ. მშენებლობა საქართველოში გაცილებით უფრო მასშტაბური გახდება და გაცილებით მეტი ადამიანი დასაქმდება. მაგრამ ეს არ იქნება ისეთი სამუშაო ადგილები, რომლებიც არჩევნების წინ იქმნება და არჩევნების დამთავრების თანამდე უხდება. ჩვენ გვპირდებით, ჩვენი გუნდი გვპირდებით, რომ ჩვენ ისეთ საძირკველს ჩავყრით, ისეთ ისტორიკ გზით წავიყვანთ ქვეყანას, რომ თეორიით იგრძნობს თითოეული ოჯახი, როგორ რეალურად აღორძინდება ეკონომიკა, როგორ რეალურად გაჩნდება დამატებითი სამუშაო ადგილები და რამდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ მოვახერხებთ და დავასაქმებთ საქართველოს თითოეულ მოსახლეს. რუსეთთანაც დავამყარებ ურთიერთობას და ნატოშიც რეალურად შევალ. მეორე წელიწადი იქნება უკვე საგრძნობელი, საგრძნობლად უკეთესი. მესამე იქნება ის, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი ამას უკვე საკუთარ ჯიბესა და საკუთარ ოჯახებზე იგრძნობენ. ეს რაღაც ეტაპზე და გარკვეული დრო გაზრდის კრიმინალს. საზოგადოება ამას გაგებით უნდა მოეკიდოს და უნდა გავიჭიროთ. ყველა კლიენტმა, ვინც მიდის ბანკის მომსახურებას ღებულობს, მაქსიმალურად მეტი ინფორმაცია უნდა მოითხოვოს ბანკისგან და უნდა მოითხოვოს პირადი ბანკირი. კორუფციას ყველგან დახართ. სახელმწიფო არ არსებობს, სადაც სახელმწიფო ხელს კორუფცია არ ჩაუდენია. ყველას უნდა ხონდეს სუფთა, არ უნდა შეეშინდეს გახდის და დანახვების. ძალიან თანმიმდევრული ვარ. ძალიან ვიცავ ჩემს წინანათქვამებს, ამაზე მაქვს პრეტენზია. მე არ მგონია, რომ ჩვენ დაპირებების რომელიმე ნაწილი არ შევასრულოს. მე პატარა ტრიუკი გავაკეთე, შესაძლოა მაფიქრებული მქონდა და მეგონა თუ მარტივი გასაგები იყო, მაგრამ ძალიან ბევრი შემეკითხა და როგორც ჩანს ვერ გაიგეს.